ძალიან საინტერესო შეხვედრები გაიმართა საბედენის პარლამენტის საგარეო და უსაფრთხოების კომიტეტის თავმჯდომარესთან, ისე როგორც ამ კომიტეტის წევრებთან და საქართველოს საბედენის მეგობრობის ჯგუფთან. მინდა გითხრათ, რომ მხარდაჭერა პრაქტიკულად ყველა თემაში, როგორც არის განსაკუთრებით ჩვენი ევროპული ევროატლანტიკური ინტეგრაცია, მათ შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერა, ნატოს სამიტის სამზადის პერიოდშიც, თქვათ, პროგრესის მიღწევის თვალსაზრისით, ისე როგორც, რა თქმა უნდა, ადამიანური, ჰუმანიტარული, კულტურული თუ სხვა სახის საკითხები, მათ შორის საგარეო საქმეთა მინისტრის ამასწინანდელი ვიზიტიც იქნა განხილული, რომელიც ძალიან მაღალ დონეზე შედგა და საელჩოს პოზიტიური საქმიანობაც აღინიშნა, რაც ვფიქრობ არის ძალიან სასიხარულო. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრებს, ბუნებრივია, თუ ესაც ხვალაც და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ საბერძნეთის ევროკავშირის პრეზიდენტობის და თავმჯდომარეობის პერიოდში ამგვარი შეხვედრა მიმდინარეობს. ეს არის ძალიან დროური.